ჩვენს მიერ დაარსებული ფონდი შექმნის პირველივე დღიდან ქმედით ნაბიჯებს გავს. ჩვენ ვზრუნავთ 1000-ზე მეტ დევნილ თანამემამულეზე და საქართველოს ტყეების აღდგენაზე. ხელს უწყობთ დევნილებს მალე დაუბრუნდნენ საკუთარ სახლებს. ცდილობთ 100-ზე მეტ დევნილ ბავშვს შეუმსუბუქოთ მძიმე დღეები. ფონდში უკვე 1000-ობით შემოწირულობა შემოვიდა. ნებისმიერ თქვენგან შეუძლია საკუთარი წვლილის შეტანა. თანხის გადარიცხვა შესაძლებელია საქართველოს ბანკის სერვის ცენტრებიდან და ბანკომატებიდან. დამატებითი ცნობებისათვის დარეკეთ ტელეფონზე 444 444.